მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უფრო სწორად, თქვენთვის გაიშლება კარტი, ჩვეულებრივი კლასიკური კარტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში უფრო მეტის მთქმელია, ვიდრე ტარო. Და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Ამბავი, რომელიც ჩქარობს თქვენკენ, რას ხედავს ტარო? Რა მოიჩქარის თქვენკენ, ხო? აბა ვნახოთ. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც უფრო გენიშნებათ ეს ინფორმაცია. Აბა ვნახოთ. Აბა ვნახოთ, თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. Rambavi moichkaris tkvenken. Rahot. Es raris. Es aris ragatsa sakmiani kartia. Sakmiani. Rats dakavshirebula finansebtan dakavshirebit. Nakhet, finansebtan. Es aris finansuri gamarjveba. Gesmit, aba vnakhot gverdit ra arkanits am ra arkani amova. Ai es ambavi moichkaris tkvenken. Aba vnakhot. Ai რაღაცა კარგი ამბავი, იცით? Ფინანსური გამარჯვება. Ამ ფინანსურ გამარჯვებას მოყვება კიდევ ახალი საქმის წამოწყება. Აი ეს ფინანსური გამარჯვება ხელს შეგიწყობთ ახალი საქმის წამოწყებაში. Ეს არის თითქოს აი ახლად, როგორც ახლად ამოვა სცენარი, ხო? Რაღაც ახლად წამოწყებული საქმე, რომლის ნიშნებსაც ეხლა ხედავთ უკვე მის წარმატებას. Მის წარმატებას. Აბა ნახოთ, რამდენად წარმატებული იქნება ეს საქმე თქვენთვის. Ამას შეხედეთ. Რამდენად წარმატებული იქნება ნახეთ. ხედავთ? Აი, ტუზი გული. Რამდენად წარმატებული. Დიდი სიხარული გელით თქვენ ამ საქმიდან. Აი ეს ამბავი მოდის თქვენკენ. Ასე ხედავს სამყარო თქვენთან მიმართებაში. Მოდით ნახოთ ახლა ეს ფინანსებთან დაკავშირებით. Ახლა ნახოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. Რა ამბავი ჩქარობს თქვენთან? Aba vnakhot, pirat sakitkhebtan dakavshirebit. Ra ambavi chkarobs tkvenken, pirat sakitkhebtan dakavshirebit. Aba vnakhot. Es ra. Khutianis qvav, qvavebis khutiani, kho? Qvavebis khutiani. Ekhla tkven am etapze khedavt karti ragat chota iset konfliktur situatsiashi, chapikrebul pirovnebastan. Aba vnakhot shemdeg ra khteba. Ეს მოიჩქარის? Ხო, ნახეთ, აი დაუფარავად ვიღებ არკანებს და გაჩვენებთ. Ეს არის ყვავების შვიდიანი. ყვავების შვიდიანი, ეს არის შეხვედრა, საუბარი, უფრო სწორად საუბარი, და საუბარი ცოტა არ იყოს დაძაბული, ნერვიული საუბარი, ემოციური, უფრო სწორად ემოციური საუბარი. Აბა, რა შედეგი მოყვება აი ამ საუბარს? Am საუბარს მოყვება ცხრიანის თასები. Am საუბარს მოყვება ეს არის ცხრიანის გული, დიალოგის აი გზით, დიალოგის გზით მოხდება თქვენი, ასე ვთქვათ, ჩაცხრობა, ჩაწყნარება. Რაღაცა გარიგებასავით მოხდება. გარიგებასავით კი არა. Აი რაღაც გაუგებთ ერთმანეთს, გესმით? Გაუკა, გადასარევი, ამას შეხედეთ. Ორი გული ერთმანეთის გვერდით. Ესე იგი, ჯერ დაიწყო აი ახლოდება რო იტყვიან ქარიშხალი ამ რაღაც უსიამოვნების კონფლიქტური რაღაც ნერვიულობა და შემდეგ აი ასეთი გაგრძელება აქვს ცხრიანი გული და ათიანი გული. Ცხრიანი გული აი უკვე სასიყვარულოში გადადის, გესმით? Ეს არის იმის ნიშანი, რომ შერიგდებით, მორიგდებით, მოესიყვარულებით ერთმანეთს, გესმით? დიდმა სიყვარულმა იცის ხანდახან კონფლიქტიც. Ასე რომ ამ კონფლიქტების არ შეგეშინდეთ. Მოდით ვნახოთ, აბა რას მოიტანს აი ეს ურთიერთობა თქვენს პირად ურთიერთობაში, პირად საკითხებს ვსაუბრობთ, პირად საკითხებზე. აბა ვნახოთ. Რვიანის გული. Რვიანის გული ამოვიდა. ესეც რომანტიკული ურთიერთობა, მაგრამ რა არის, იცით, წარსულს მოიხსენებთ. Თუ გინდათ რომ აღარ იკამათოთ, წარსულს აღარ შეეხოთ, ხო? Აღარ შეეხოთ, ნახეთ, манипуляция.
Ac romeli gata ahtens manipulatias ant kven masse, an ist kven se. Manipulirebas aks ad gili. Manipulirebas. Romeli gata akaris zlieri rgoli. Amurtier tobaji. Protura zlieri. Romeli gata smihals aes esurtier toba. Abav nahot. Tkveni partneris interesi amurtier tobis mimart. Ra interesi aks. Ra interesi aks am tkvens partneors am urtiertobidan. Icit ra aris ai ak chans finansori argani, khutiani, khutiani es aris tkven tkvens partneors ar aks kargat sakme finansuri mdgomareoba, maiza maits kargat da titkos unda ro ragats mkharshi amoudget. Ara didi imedi tkveni ar aks finansurat, magram ხარში ამოდგომა უნდა, არ უნდა მარტო ყოფნა. Თითქოს თქვენთან ერთად რო იქნება, უფრო მტკიცედ იქნება, უფრო კარგად შეძლებს მუშაობას და საქმის გაცხოლას, კარგად შეძლებს. Აბა ნახოთ შემდეგ მისი სურვილი ამ ურთიერთობაში ყოფნის. Ნახეთ შეყვარებულები. Რა თქმა უნდა, იმიტომაც ვამბობ, მისი სურვილი არის ამ ურთიერთობაში ყოფნა. Არის. Ორი გული, თქვენი და მისი. Აბა ნახოთ თქვენი ინტერესი მის მიმართ როგორი აბა ნახოთ თქვენი ინტერესი მის მიმართ თქვენი ინტერესი ცოტა არ იყოს თქვენც მე მგონი იგივეს ფიქრობთ თქვენც გინდათ რომ რაღაც გვერდში დაგიდგეთ ფინანსურად ესე იგი თქვენ გაქვთ ერთმანეთის მიმართ რაღაცა ფარული ინტერესი რომ აი ფინანსურად რაღაცნაირად ერთმანეთს ერთმანეთი გააძლიეროთ არა ეს ბუნებრივია განაცუდი კი არ არის, რატომაც არა ორი ადამიანი ერთმანეთს მხარში თუ ამოუდგება ფინანსურად, რა მოხდა მერე აქ, არაფერი არ არის. Ფინანსურად თქვენი ინტერესი, რომ დაგიდგებათ გვერდში. Ისიც თავის მხრივ ფიქრობს, რომ საყდენი ეყოლებით, ასე ვთქვათ, საყდენი თქვენთან ის დამშვიდდება, დაწყნარდება და უფრო თავს მოაბავს ამ თავის საქმიანობას. Აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ვნახოთ პერსპექტივა. Პერსპექტივა. Ai აქ ჩანს თქვენი ურთიერთობის უფრო მოძლიერება ფინანსური მიმართულებით თქვენი წვილის მოძლიერება ფინანსური მიმართულებით და აბა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა აი ცით რა არის თქვენ ამოხვედით თქვენ და ის ამოხვედით რაღაცა ფინანსურად კარგად გაძლიერებულები თქვენ ორნი ერთად მინდა გითხრათ ერთად რაც თითქოს ერთ სამსახურში ხართ, ან ერთ საქმეში ხართ შეიძლება. Ან შეიძლება ერთ ოჯახად ხართ, რაღაც ისე როგორც, მაგრამ ეს ცოლქმარი არ არის. ესენი არიან დაუქორწინებელი ხალხი, ნახეთ? დაუქორწინებლები ხართ თქვენ. Უბრალოდ გვერდში უდგახართ ერთმანეთს. Ეს ძალიან კარგი, გვერდში უდგახართ. Აბა ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის შემოკარგებო. Და უნდა დაოჯახდეთ კიდევაც ვინაიდან აი ასე კარგად გრძნობთ თავს და ამოვიდა კიდევაც სამიანი გული ეს არის სამიანის თასები ტაროში არის მიზნის მიღწევა მშვიდობა ბედნიერება სილაღე სულის ზეობა აი ასე აბა ნახოთ ჩვენ ახლა შევეკითხოთ რა მოიჩქარის აი რა ამბავი აი სასწრაფოდ რა ამბავი მოიჩქარის აბა ნახოთ ეს სამი კარტი ამოვიღოთ აი სასწრაფოდ რა ამბავიც მოიჩქარის სამყარო როგორ ხედავს ამას კარტი როგორ ხედავს ამას სამყაროდან რა მოიჩქარის თქვენკენ აბა ნახოთ სამი კარტი თქვენ თვალწინ ამოვიღებ ერთი ორი სამი ერთი ორი და სამი ერთი ორი და სამი თქვენ ამოხვედით მე მგონი ეს თქვენ უნდა იყოთ შავგრემო შავთმიანი ქალბატონი უფრო მუქი ფერის თმა დაქორწინებული ან ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი რომელსაც ფინანსურად აი ხელეწიფება ასე ვთქვათ ფინანსურად საქმიანი ქალია საქმიანი ქალბატონია აქ ჩანს კიდევ ყავების სამიანი
ავების სამიანი, ეს არის სიტუაცია, როცა რაღაცა უსიამოვნება მოიჩქარეს სიყვარულის სფეროში. Ეს ამოვიდა კიდევაც. Ამოვიდა კიდევაც რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია და მერე რომ გადადის რაღაც რომანტიკულ ურთიერთობაში ძალიან ისე, ასე ვთქვათ, შერიგება. Აი ნახეთ, უსიამოვნება. Დიდი უსიამოვნება ჩანს. Ну, ისეთი, რომელიც ასე ვთქვათ, ექვემდებარება დამშვიდებას, დაწყნარებას და ურთიერთობის გაგრძელებას. Და ბოლოს ამოვიდა ხუთიანის მონეტები, ხუთიანის მონეტები, რაც ამოვიდა დასაწყისში, აი იგივე კარტები ამოვიდა, რაც ხუთიანის მონეტები, ეს არის თქვენი ეხლანდელი სიტუაცია, რასაც თქვენ ეხლა განიცდით. Და აბა ნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, აი დღე-დღეზე რა შემოვა. Რა მოიჩქარის თქვენთვის დღე-დღეზე? Ისევ ამოდის მანიპულირება, მანიპულაცია და უფრო ფინანსებზია საუბარი. Ფინანსებზია თქვენი ორიენტაცია გადასული, თქვენ ორი ადამიანის და თქვენ ორნი ბევრ ამის შეძლებთ ამ ფინანსური მიმართულებით და მოძლიერდებით კიდევაც ამ ფინანსური მიმართულებით და ერთადაც იქნებით. Მოდით ნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივაც ნახოთ. Აბა ნახოთ როგორ ხედავს კარტი. Აი ნახეთ როგორ დგას გულის კაროლი. Არა, აღჩეხოთ კარგად. Გულის კაროლი. Და ამოვიდა აი შეყვარებულები. Ისეთ რა არის, აქ დაოჯახების კარტი, ეს მაინც და მაინც არ არის, მაგრამ გრძელვადიანი პერიოდი ჩანს, გრძელვადიანი თქვენი ერთად ყოფნის. მოგესმით, თქვენი ერთად ყოფნის. აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა ამასთან დაკავშირებით. ჩქარი, საჩქარო ამბავი, ესე იგი ამბავი, რომელიც ჩქარობს თქვენკენ. რას ხედავს ტარო? Მოდით უცბად ეხლა შევეკითხები ფინანსებზედაც, აი დღე-დღეზე რა ცვლილებები მოდის ფინანსური მიმართულებით და ასე დავამთავროთ. Მოვიტან ეხლა დასტა სპეციალურად, რომელსაც ფინანსური საკითხების დროს ვშლი ხოლმე. აი მოვიტანე სპეციალურად დასტა, რომელსაც ახადი აი ესე დოლარის გამოსახულება და ამ დასტას ვიყენებ, როცა ფინანსურ საკითხებზე ვსაუბრობ. Აბა ნახოთ, სულ უახლოეს დღეებში, დღეს, ხვალ, ზეკ, აი უახლოეს დღეებში რა ინფორმაციას ხედავს ფინანსური მიმართულებით? Რა ჩქარობს თქვენკენ? Აბა ნახოთ, რა ჩქარობს თქვენკენ? Ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Რა ჩქარობს თქვენკენ? Სამი კარტი. 1 2 3 ნახეთ. 1 2 3 რა მოვიდა? Აქ ამოვიდა ფინანსური გამარჯვება და ამის პარალელურად სასიყვარულო ურთიერთობა შავგვრემანი ქალის. ალბათ ეს თქვენ ხართ, თქვენ მოიაზრებით ამ არკანში და ფინანსური რაღაც სიკეთე და თან ამასთან ერთად რაღაცა სასიყვარულო რომანტიკული ურთიერთობაც დღის გზაზე. Თან ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა ჩანს და თან პლუს საუბარია ფინანსებზე. Და იცით რა არის, აქვე ჩანს უკვე ჩანასახშივე, რომ მოსაუდნელია წარმატება თქვენი. Აი ეს არის ინფორმაცია, რაც ჩქარობს, ამბავი რაც ჩქარობს. როგორ ხედავს ამას კარტი? ამბავი რაც ჩქარობს თქვენკენ? Აი ესეთ ინფორმაცია შეგიძლია დასკრინოთ, გადაიღოთ, შეინახოთ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. Კარგით, ესე იგი დღეს ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. ამბავი, რომელიც ჩქარობს, რას ხედავს ტარო? ტარომ დაინახა მშვიდობა, სიხარული, რომანტიკული ურთიერთობა, პატარა კონფლიქტი, რომელიც საერთოდ არ იყო საშიში და აგრეთვე ფინანსური წარმატება ნოლიდან, აი ძალიან დიდ წარმატებამდე.
Minda gisurot ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. Personalurat taros kartis gashlis psurveltatvis shegaxsenebt rom videos kvemotat tseria es informatsia da met shegaxsenebt zepirat. Chemi telefonis nomeria 599577343. Damiregit, damimezhijet, moamzadet tkvenive shekitvebi, tematika, raze unda visaubrot da gavshalot tkventvis taro. Ase rom გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.